ევროპული სტანდარტის ტექნიკის უდიდესი საწარმო კომპლექსი. განლაგებული 1 მილიონ კვადრატულ მეტრზე, პროფესიონალებისგან დაკომპლექტებული გუნდი, უახლესი ტექნოლოგიური აღჭურვილობა, მუდმივი ზრუნვა განვითარებისთვის, ორიგინალური დიზაინი და მაღალი ხარისხი, მრავალი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი ბრენდი, დიზაინის, ეკომეგობრული და მარტივად გამოყენებადი ტექნიკის განხრით, კომპანია, რომელმაც შეცვალა აჰქმა თურქეთში წარმოებულ პროდუქციაზე, 15 წელი თქვენს გვერდით საქართველოს ბაზარზე. Vesteli, Technikis Lideri Brand.